მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს 12 საათზე თამთა სანიგიძე გაგაცნობთ. Სამშენებლო კომპანია დექსუსისგან დაზარალებული ამხანაგობის დამფუძნებელმა თავი მოიკლა. გიორგი ზურაბაშვილიშვილი ამბობს, რომ მიზეზი დექსუსთან არსებული დავებია. მისივე მონაყოლით დეველოპერულმა კომპანიამ თაბუკაშვილი 88 დამფუძნებელთან ყველა ხელშეკრულება დაარღვია, ბოლოს კი ზურაბაშვილს ბინაც დაუყადაღა. გიორგი მანჯავიძე არკვევს დილიდან მომხდარის დეტალებს. დამასახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. გიორგი, რა ინფორმაციის მოპოვება შეძელი ამ დროისთვის? Ამთა გამარჯობა. გიორგი ზურაბიშვილმა თვითმკვლელობით სიცოცხლე გუშინ დაახლოებით ღამის 2 საათისთვის დაასრულა. Რაც შეეხება ოჯახის წევრებს, ჩვენ ვესაუბრეთ მის შვილს ტელეფონით, თუმცა მათ გადმოსხადეს, რომ სატელევიზიო კომენტარისგან თავს შეიკავებენ, თუმცა ტელეფონში ასევე აღნიშნეს, რომ ისინი ამ ადამიანის თვითმკვლელობას კომპანია CenterPoints და Dexus უკავშირებენ. Საქმე იმაშია, რომ გიორგი ზურაბიშვილი ამხანაგობა Tabukashvili 88-ის ერთ-ერთი დამფუძნებელია, რომელიც კომპანია CenterPoint-თან ერთად Tabukashvili-ის ქუჩაზე საცხოვრებელი კორპუსის კომპლექსს აშენებდა, თუმცა CenterPoint-მა შეგახსენებთ, რომ 2008 წელს თავი გაკოტრებულად გამოაცხადა და უკვე მართლობაში 2010 წელს შემოვიდა კომპანია Dexus-ი, თუმცა მათ ამხანაგობა Tabukashvili 88-დან დადებული ხელშეკრულება არ შეუსრულებიათ. Რაც შეეხება თავად კომპანია Dexus, ჩვენ ვესაუბრეთ მის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს, კომპანიაში კომენტარისგან თავს იკავებენ, თუმცა ამავე დროს აცხადებენ, რომ მათ ეჭვიეპარებათ იმაში, რომ ამ ადამიანის თვითმკვლელობა რაიმე სახით შეიძლება დაკავშირებული იყოს კომპანიასთან. Სხვა მეტი ინფორმაცია ჯერჯერობით ამ დროისთვის არ გვაქვს და დღის განმავლობაში ჩვენ ვეცდებით ზუსტად დავაზუსტოთ, თუ რა გახდა ამ ადამიანის თვითმკვლელობის მიზეზი. Ეს იყო გიორგი მანჯავიძე. თემის დეტალები ნახეთ უფრო ვრცლად 3 საათზე. Ვინ სად და რატომ წაიყვანა მოქალაქე მაკალატარია? Სახლში დაბრუნებული ქალი ხვდება, რომ სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი და თანამშრომელი 1 საათის განმავლობაში ემუქრებოდა და აშანტაჟებდა. ლატარიაშვილი პარტია განახლებული საქართველოსთვის წევრია. იმედა დარსალია არკვევს დილიდან გატაცების დეტალებს. დაისახლა თემაზე პირდაპირ ეთერში საუბრობს იმედა გისმენთ. Ერთი მაღალჩინოსნის დავით ჭაკუას ძმას, რომელიც ხობის რაიონში კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ასევე ერთ-ერთი ხელმძღვანელია, დიმა ჭაკუა. Ასევე მათთან ერთად იყო საჯელ აღსრულებისა და პრობაციის დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე გაგა კურნალაძე. დიმა ჭაკუამ, რომელიც ძველი ნაცნობია ამ ქალბატონის, მაკალატარიას ხოლა შეხვედრა. შეხვედრა კი სასტუმრო ჰოლიდეი ინთან შედგა დაახლოებით 1 საათზე. თუმცა ამის შემდეგ ეს ქალბატონი ამ ტერიტორიიდან მიყავთ ავტომანქანით იძულებით ორთაჭალაში საჯელ აღსრულების დეპარტამენტის ეზოში. Სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს მას აქ, კონკრეტულად დიმა ჭაკუამ იყო მცდელობა, რომ ჩანთა გაეჩხრიკათ და იყო შეკითხვები, რატომ მონაწილეობდა პარტია განახლებული საქართველოს მიერ 12 მაისს ხობსა და ზუგდიდში ჩატარებულ აქციაში. Ანუ ეს პოლიტიკური მიხარაა, იმიტომ რომ 12 მაისს ჩატარდა ხობში აქცია, ხობიდან მერე ზუგდიდში. და რატო გამოხვედიო მანდო შენ? ჩემგან მოითხოვდნენ ამას, მუქარით მოითხოვდნენ, შენო ხარო ლაშა გვასალიას აგენტიო და ლაშა გვასალია შენ არაფერს არ გიხდისო და ამიტომ იყავი ჩემი აგენტიო. შენ თუ ამას არ გააკეთებო, უფრო მეტ სიბინძურეს დაგიდები YouTube-ზეო. ყველაფერს ისეთ მონტას გაგიკეთებო და ისეთ რაღაცებს გავაკეთებო, რომ თვითონ შენმა შვილმა ნუგო მისი ხელით მოკლას, უან შენმა მაზლმაო. ამ ქალბატონის შვილი არის პარტია განახლებული საქართველოსათვის ერთ-ერთი წევრი, ხოლო ლაშა გვასალია, რომელსაც ქალბატონი ახსენებს, ამ პარტიის თავმჯდომარის მოადგილეა. ის ასევე საუბრობს, რომ საჯელ აღსრულების დეპარტამენტის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი დავით ჭაკუას ძმა, რომელიც ხობის კონსტიტუციური უსაფრთხოებაში მუშაობს, მას ოჯახი და შვილები დაემუქრა. ეს ყველაფერი ხდება საჯელახსრულების დეპარტამენტის ეზოში ხდება ეს ყველაფერი. დღისით ბზისით 12 საათი და 15 წუთი. შეყოფილ ხარ ნაძირალა ბავშვი მეთქი და მეთქალი არ გაბედო ისე და ჩემს ვიმართ მუქარა და ჩემი შვილების, ჩემი შვილიშვილის, ჩემი ძლის და ოჯახის მიმართ. შენ თუ სადმე წახვალო, რა პრობლემა არისო? შენი შვილები აქ არ არისო? მან მითხრა ასეთი რამე, რომ ეს გამჟღავდეს ზუსტად ერთკვირაში აგაორთქლებ. მარტო შენ კი არა, ყველა თითოეულ შენ ოჯახის წევრს.
Ai ასეთი ამბავი ხდებოდა აქ ამ ქალბატონის თქმით საჟილასრულების დეპარტამენტის ეზოში ორთაჭალაში, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით. Ჩვენ ამ მოვლენებს ბალყურს ვატენებთ. Imedia Darsalia s-a obrobit de pierdere terșii cum a dat imedia. America și Sakartvelos mocalac este eligam ochres moplulia od te samitlis becazarde iașoli sazareli șemtrua Maryland statis calac Baltimore și mohta. Țin este informații danășaulit civi iar agitarii cedenili. Washington și Sakartvelos consulii snobit mucleloba urtier cela pare că bisnie dacze mohta. Ახლა საელჩოსთან მშობლები დამატებითი ინფორმაციის მოპოვებას ცდილობენ. Მოკლული ზარდეიაშვილი ამერიკაში ოჯახთან ერთად საცხოვრებლად 5 თვის წინ ჩავიდა. Ის მართლმადიდებლური ეკლესიის ტიქაროსანი იყო. Rustavis ერთ-ერთ კოლონიაში გარდაცვლილი პატიმარი სახლში გადაასვენეს ცხედარი ჩოხატაურის რაიონის სოფელ ბუკნარშია დასვენებული. Ოჯახის წევრები თვითმკვლელობის ვერსიას გამორიცხავენ და ძალადობრივ სიკვდილზე საუბრობენ. 35 წლის იდაკლი მდინარაძის გარდაცვალების შესახებ ოჯახს არა საპატიმროს ადმინისტრაციამ, არამედ მდინარაძის თანამესაგრემ ტელეფონით აცნობა. პატიმრის მეუღლის ინფორმაციით ცხედარს ყელისა და თავის არეში დაზიანებები აქვს მიყენებული. Ragața canonului e ცვლება, ხო და 2000 დოლარი მინდა, რომ ადვოკატის ფულიო, რომ ადვოკატი ვნახო თუ აქ არის ადვოკატიო. ხო და გამიკეთებს რაღაცას საქმესო. ეს ფული სხვა რამის უჭირდებოდა. ვიღაცას ანუ ვალი ქონდა, ან რაღაც ეგ ნამდვილად მეთხოვდა. რა თქმა უნდა, ვიღაცა თხოვდა რაღაცის ანასწვის, მე ვალი ქონდა, ან რაღაც საპელაციო სასამართლო ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობაზე გადაწყვეტილებას 29 ივნის გამოიდანს ხდომაზე, რომელზეც მხარეთა მტკიცებულებებს განიხილავდნენ დღეს ისევ გადაიდო. Კოალიცია ქართული ოცნების ლიდერები საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას უკანონოდ მიიჩნევენ და განაჩენ საპელაციო სასამართლოში ასაჩივრებენ. Რა ხდებოდა დღევანდელ პროცესზე, რომელსაც ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე ესწრებოდა, ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვართვება. გვანცა, რა ხდებოდა ხდომაზე? Diaghtamta saapelatsio sasamartloshe bidzina Ivanishvilistvis mokhalakheobis minchebastan dakavshirebit sasamartlo protsesi chota khnis tsin dasrulda, tumtsa mosamartleba vers dghevandel protsesze ver miiges gadaqoteleba miainchemen to aramas mokhalakheobas dghevandeli protsesi mtkitsabulebebis gamoklevit datknul dros daiqo, rogorc bidzina Ivanishvilis advokatebi amboben pirveli instantsiis mier gamotanili gadaqoteleba aris dausabutebeli da mashi mteli rigi garemoebebi ar aris gatvalisinebuli, mativa tvint prezidentis tsarmomadgenlebis mier tsarmodgen documentați și sini vera sa buteven. Dravandel s-a zamărtlă procese străbădne, neca beselia Manana Kobachidze ta americina specialul rat moțoului advocatii Benjamin Shiu. Verna e mtkicebule o verța armu adgines, tkvesro sa telefonul sa obrit da da sturda o ragața garemu eba, roța utxar sa telefonul sa obrit ra garemu eba da da sturda sa telefonul sa obrit da ma da sturda eba mtkicebule o verț sa telefonul chanaceris verț სატელეფონო ოქმის წარმოდგენა ვერ შეძლეს. Ამ სასამართლო სააპელაციო ინსტანციას აქვს დღეს შანსი და შესაძლებლობა, რომ ის სირცხვილი, რომელიც ჩიშის გამო ჩაიდინა ქვეყნის პირველმა პირმა, მიხეილ სააკაშვილმა, როდესაც ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობა ჩამოართვა, ხაზი მინდა გაუსვა, შიშის გამო მიიღო მანეს გადაწყვეტილება. აი ეს სირცხვილი სასამართლომ შეუძლია აარიდოს ქვეყანას. იმის გათვალისწინებით, რომ ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით ბატონ ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში და კოალიცია ქართული ოცნების მიმართ, სასამართლო იღებს აბსოლუტურად დაუსაბუთებელ, უკანონო და უსაფუძვლო გადაწყვეტილებებს, რა თქმა უნდა, მე მოლოდინი იმისა, რომ ეს სასამართლო ამ შემთხვევაში გაბედავს და მიიღებს კანონიერ გადაწყვეტილებას არ მაქვს. Შეგახსენებთ, რომ სააპელაციო სასამართლოში ბიძინა ივანიშვილის სარჩელის განხილვა 16 ივნის დაიწყო. საბოლოო გადაწყვეტილება მიენიჭება თუ არა ბიძინა ივანიშვილის საქართველოს მოქალაქეობა უკვე 29 ივნის გახდება ცნობილი. სააპელაციო სასამართლოდან გვანცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახალგაზრდა იურისტები კონტროლის პალატის წინააღმდეგ, არასამთავრობო ორგანიზაცია ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მიერ ქართული ფეხბურთის ქომაგის დაჯარიმებას უკანონობად აფასებს. ასოციაცია განცხადებას ავრცელებს, სადაც წერია, რომ ქართული ფეხბურთის კომაქს კონტროლის პალატის მიერ ნახსენებ პერიოდში არც იურიდიული და არც ფიზიკური პირებისგან შემოწირულობა არ მიუღია. არ გამოუყენებია ფინანსური რესურსები საარჩევნო მიზნებისთვის, რაც მის მიერ წარმოდგენილი საბანკო ანგარიშების ამონაწერებიდანაც ჩანს. ორგანიზაციის ფინანსური ბრუნვა 30 მაისიდან 4 ივნისის ჩათვლით ნულისტული ტოლია. არასამთავრობო ორგანიზაციაში ფიქრობენ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება ქართული ფეხბურთის კომაგის მიმართ 5000 ლარიანი სანქციის დაკისრებასა და მისი ანგარიშების დაყადაღების შესახებ
არსებულ კანონმდებლობას არ შეესაბამება. Შეგახსენეთ, რომ 2012 წლის ორივნის ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა ქართული ფეხბურთის კომაგი ფიზიკური და იურიდიული პირების მიერ შესრულებული გადარიცხვების გზით 200,000 დოლარის ოდენობით უკანონო შემოწირულობის მიღებისთვის სამართალ დამრღვევ სუბიექტად ცნო. Am წუთებში კი თბილისის საქალაქო სასამართლო კონტროლის პალატის წინააღმდეგ ფონდ კომაგის სარჩელს განიხილავს კომაგიმ გადაწყვეტილებას ასაჩივრებს, რომლის მიხედვით ბიძინა გიორგობიანის მიერ 90,000 ევროს ჩარიცხვის შემდეგ კონტროლის პალატამ ფონდის ანგარიშები დააღადაღა. დღევანდელ პროცესზე ბეჟაშვილის უწყების წარმომადგენელმა სასამართლოს ბიძინა გიორგობიანის წინააღმდეგ 52 გვერდიანი მტკიცებულებები წარუდგინა. Რის შემდეგაც კომაგის ადვოკატებმა მტკიცებულებების გასაცნობად 3 საათიანი დრო ითხოვეს, თუმცა მოსამართლემ ამისთვის მხოლოდ 9 საათი გამოიყენა. Ადვოკატებმა დღეს კიდევ ერთი შუამდგომლობა დააყენეს და მოწმის სახით ქართული ოცნების თავმჯდომარის მანანა კობახიძისა და პოლიტიკური მდივნის ნოდარ ხადურის დაკითხვაც ითხოვეს. Ასევე მოითხოვეს ადვოკატ ჩალვა თადუმაძის დაკითხვა, რომელმაც ფონდ კომაგის წესდება დაწერა. Controlul spălătorii partidei bicișemotirului pe psacuie a nepsfinansurii monitoringii samsahurii informații de pirueli Andrian Tchrametiu nisam de național urmă modzroba milion șvide samotdarvata sotxas otxmotda tormete larisodeno bicișemotirului ba miigo. Am perioadă tânxa samotda tchutmet ma pirma gaigo. Răcșeche ba cartulot ne bazbidina Ivanișulis partidas controlul spălătorii monetze mebit ormotda samiatas tchras otxda sami larisșemotirului ba gada uritxes. Republicuri partii sângarishse as ormotda șvideatas otxas ormotda tchutmet Laris ოდენობის შემოწირულობა თავისუფალი დემოკრატების ანგარიშზე კი 208,169 ლარის ოდენობის შემოწირულობა შევიდა. Parlamentul დღეს მასკერის საინიციატივო ჯგუფი უნდა დაარეგისტრიროს ხდომა საპროცედურო საკითხთა კომიტეტში 15 საათზეა დაგეგმილი. Თუ დეპუტატები ინიციატორთა მოთხოვნას დააკმაყოფილებენ, მაშინ ხელმოწერების შეგროვება დაიწყება. 80,000 ხელმოწერის შეგროვების შემდეგ ეს კამპანია შეგეხება საკუთარ მოთხოვნას პარლამენტში საკანონმდებლო ინიციატივის სახით შეიტანს. Mastkeri, ეს არის მედია და არასამთავრობო ორგანიზაციების მოთხოვნა, რომელიც საკაბალო ოპერატორებს ყველა ტელეარხის ჩართვას ავალდებულებს. Nika Vaceișvili, Sagento, Sapatriarcos, Culturii, Saministros, Tampozicie, Bișesa, Džereblad, Damatevit, Drost, Hausman, Mdeke, Bagrat, Istazris, Teritoria, Zešesula, Ikrzaleba, Ukon, Meothedri, Adgalze, Sarestavracio, Samušaovi, Šečarebolija. Čuani korespondenti Kutaiši, Mirjan Gorgodzu, Imkope, Bahla, Bagrat, Tanda, Bolo, Informacije, Soredis, Mogacvis, Mirjan Šempir, Dapereter, Šihardag, Gisment. მოგესალმებით, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბაგრატის ტაძრის მთავარ შესასვლელთან, თუმცა ადგილზე მისულებს შესასვლელი კარი დაკეტილი დაგხვდა, როგორც დარაჯმა გვითხრა, მას აკრძალული აქვს ნებისმიერი პირის ტერიტორიაზე შეშვება. Ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ კომენტარი და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. Peri chartva gwakta ubralot ikro davdget ai mindorse ara de atavalebas satsamu deda basala to vina krzala ukatsravat atriak baga bizu ara tken vin gitkhrat ro ak aravin arunda shemoushvat cha akhrevelis khalas kreli she ak vinmi adgilzi ari ara ar tken mato khart am territoriaze Diah, Bagratis ტაძრის სარეკონსტრუქციო სამუშაოები უკვე მეოთხე დღეა 18 ივნისიდან შეწყვეტილია. Როგორც ტელემაყურებელმა უკვე იცის, ამის მიზეზი გახდა პატრიარქის განცხადება 17 ივნის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ განაცხადა, რომ ბაგრატის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს თვითნებურად საპატრიარქოსთან შეუთანხმებლად და ამიტომ ეს სამუშაოები დაუყოვნებლივ უნდა შეწყდეს. Თუმცა პატრიარქის განცხადება საღწანიშნავია რომ წინ უსწრებდა იუნესკოს წინასწარი შეფასება. Ამ შეფასების მიხედვით ბაგრატის ტაძრის სარეკონსტრუქციო სამუშაოები ისე მიმდინარეობს, რომ ტაძარმა ავთენტურობა დაკარგა და შესაბამისად ის უკვე აღარ აკმაყოფილებს იმ კრიტერიუმებს, რის გამოც ის შეყვანილი იქნა დაცულ ძეგლთა სიაში. Აი ამის შემდეგ უკვე 18 ივნის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელმა ნიკოლოზ ვაჩეიშვილმა გააკეთა ოფიციალური განცხადება იმის შესახებ, რომ ბაგრატის ტაძარზე ყოველგვარი სარეკონსტრუქციო
reconstrucție, samușauebi, druebi, șețcoteli, aris, imis gamo, rom, kvelam, harem, kvela da interesebulma, harem, tup, irovnebam, ide, irthel, arga, cia, giros, poziție, bi, da, soredam, șetahmebuli, gegbis, mihedvit, daitskon, șemdek, ganagdzon, adris, sa reconstrucție, samușauebi. Axanișnevi, asevisit, rom, uka guši, sapatriar costanarsebulma, sapucom, ganatshada, da, da, zusta, rom, auzilebelia, adris, da, saulet, nacelši, mivdinare, samușauebi, șetcoeta, meșegaxanept, da, saulet, nacelši, aristoretis, litonis, construcție, bi, sadat, rogot, snobilia, unda, gantaustes, lifti, holo, danarčen, teritoria, zet, adris, danarčen, teritoria, ze, șesad, lebeliari, samușauebi, zgagzeleba. Rom ehla, ai am droisa twis, adzirat, adzarši, mimdebari teritoria ze, da, ai arcet, da, savlet, da, agmosavlet, fligelši, sa rekonstrukcijo, samušauebi, am drois twis, ar mimdinari. Kmadlop, Mirjan, jesu kopir da peri čartva Kutaisi, den da Mirjan Gorgodze. Režisore, bi sedam sahi obe bi zgija cerelim tavrobas. Da ukovno bili všečer des agmošene bliz gamzir zem debare, grec oda bolic veliki ino studij iz gaskuj sebi sede sahem cipos pis gada cemis procesi. A se ti jam odhovna romal sa cchel sa ceren, Eldar Šengelaja, Merab Kokočašuli, Rezoje Sadze, Badur Culodzen, Ane Đorđadze, Merab Tavadze, Nineli Čankojtadze, Surak Ipšidze, Zaza Urušadze da shvebi. Cerelis avtorebi mi utitebem rom Orijata Shutzels kino studijs gada sarčenat kino kalokiz momzadebis projektic da i ceratumca. Kegmiz ganhor celebis naclod pondis gamge oba moulodnela čenobis sahamci postuiz gada cemiz gada cvetoljeba mi iho. Nacvati cerelidan. Čueni vara udit sahamci po teritorija skerdzom mesak utreze gazhuiseps romis mizanim holod komerciuli mogeba ikneba. Eski imas nișnavs rom kartuli kulturistuiz da ikargeba umnișnolovanesi kerarac katastrofis tolpasat guesaheba. Cerelis tasasrule. Kobuletis mosakhleoba rekreatsiul zonashi daqebul mshenebloba saprotestebs adgelobrivebs khebis gachexva da amadgelze sazapkhulo bungaloebis ashaneba ar moszont. Mosakhleobis motkhovnas kartuli otsnobis kobuletis organizatsiis aseve khristian demokratuli mozdraobis tsevrebits uertdebien. Politikuri partiebi kobuletis gamgeobas mshenebloba shecherebisa da khebis gachexvisgan tavis shekavebas urcheven. Avlenis jurnalistebi da kitkhaven tveni damokidebuliba rogori teli zvispireti dabatronebuli arian kho ჩვენ ვაპროტესტებთ უშუალოდ აი ამ გადაწყვეტილებას, აი ამ შენებლობას, ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად და მიგვაჩნია, რომ ადგილობრივმა თვითმმართველობამ უნდა გადახედოს გაცემულ ნებართვებს და მოახდინოს ამ შენებლობის შეჩერება. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად შევმუშავეთ მოქმედების სამომავლო სტრატეგიას. ეს არის რეკრეაციული ზონა, სადაც არაფრით არ შეიძლება მწვანე ნარგავების განადგურება და ასწლოვანი ხეებია, ხედავ დანომრილი ხეებია და არაფრით არ შეიძლება. ეს არის ერთ ერთადერთი სკვერი, სადაც ქობულეთელკაც შეუძლია მოვიდეს და დაისვენოს. Акция გამართა გონიოშიც ადგილობრივები დაბაში გახსნილი საროსკიპოების მუშაობა საპროტესტებენ და ტურისტული სეზონის ჩავარდნაზე საუბრობენ. გონიოს მკვიდრთა მიერ ორგანიზებულ აქციაზე გვიან საღამოს ბათუმის მერიც მივიდა. ტარიალ ცეცხლაძე ჩაგვართვება ახლა გონიოდან პირდაპირ ეთერში. ტარიალ, რა შედეგით დასრულდა ეს აქცია? გუშინ გონიოს მოსახლეობამ აქცია გამართა და დასახლებაში მომრავლებული ბორდელები გააპროტესტა. ადგილობრივების თქმით, შუა აზიიდან შემოყვანილ სექსმუშაკებს პოლიცია მფარველობს. გონიოლები შიშობენ, რომ ამ პრობლემის გამო შესაძლოა წელს ტურისტული სეზონი ჩავარდეს. მოსახლეობა ასევე სოფელში გარყვნილების გავრცელებაზე საუბრობს და დახმარებას ადგილობრივ თვითმმართველობას ხოვს. ყოველი ფეხის გადადგმაზე ვარ შიშის ქვეშ. მოვიტყობთ, რომ ეს სარეცკოპები ეს გოგოები ეს თურქები მოგვაცილონ საერთოდ. სოფელი გაირყვნა და იმედია ვიღაცა მოგხედავს და ჩვენს გასაჭირს გაითვალისწინებთ. შეხედეთ ჯვართან, შეხედეთ სკოლასთან, გვერდით არის ბორდელები. ხო შეიძლება ეს ვიღაცამ გაითვალისწინოს და დაგვიდგეს მხარში. მიოდი ჩემი მამიდაშვილის ერთად თურქმა იქიდან შემეიძახა რა, მაგარი გოგო ხარ. ხოდა მივედი გამომეპასუხე, მივარტყიხე, მივარტ მოვიდა ჩვენმა პოლიცია დამიჭირა. წიმიყვანა სასამართლო ჩამიტარდა 5 წუთში მომცა 7-დან 5-დან 7 წლამდე განაჩენი. წევედი, მიწა ჩავდევი სახლის, მიწა ჩავდევი, ვისესხე ფული, გედევიხად მაიჯარი, მას 3000 ლარი. გედევიხად მაიჯარი და სამწლიანი პირობითი მომცა. ვენაცვალე ჩვენ საქართველოს მაგარი ხელის მოვკიდა კაი პრეზიდენტი გამ. ასე მომისმინოთ ჩემმა პრეზიდენტმა. გონიოლების პრობლემას ადგილზე გუშინ ბათუმის მერი რობერტ ჩხაიძე გაეცნო. ქალაქის მერი მოსახლეობას დაპირდა, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა პრობლემას ორ დღის ვადაში გადაჭრის.
სადაც მოსახლეობის სურვილია მერის რეაგირება უცილოდ ექნება და ჩვენ არავის არ მისცემთ უფლებას რომ ჩვენი გონიოლი მოსახლეობის გულისწყვილი დავტოვოთ ღიად ჩვენ ვიქნებით ამ ხალხის გვერდით და ყველა ეს წყვილი და ის პრობლემა რომელიც ამათაცუხებთ არის ჩვენი პრობლემა და ჩვენ ერთობლივად გადავწყვეტ ძალიან მოკლევადაში ამ ყველაფერს მაცით სექს მუშაკების ძირითადი ნაწილი შუა აზიიდან თურქებმა შემოიყვანეს და კლიენტურის ძირითადი ნაწილიც სწორედ თურქეთის მოქალაქეები არიან. Გარიელ ცეცხლაძე საუბრობდა გონიოდან პირდაპირ ეთერში. სამ საათში თბილისში საყურების აქცია იწყება. ჩემი უფლება ვიცოდე ასეთია ლოზუნგი შეკრების, რომელსაც კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთა გამართავს. აქციის ორგანიზატორები მედიაზე ზეწოლის შეწყვეტასა და ინფორმაციის ხელმისაწვდომობას მოითხოვენ. დღევანდელი შეკრების წინ ახალგაზრდული ფრთა კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიასთანაც მივიდა და საკუთარი მოთხოვნები კომისიის შენობასთან დააყენა. Gurjanis municipalitetis sopel Bakurtsekhis mkvidre adglobrev khelisuflebas zetsolasa da Mukharashe adana shaulebs Maria Machitashulis kmit miskan satskhovrebali partis SHPS khidmsheni 99-is tanamshomlebma ikiraves magram imis gamo rom Machitashuli koalitsia kartuli otsnobis aktivisteya khidmsheni 99-is jgups adglobrevma khelisuflebam Gurjanis mkvidrtan dadebuli khelshekrulebis gatsqeda mostkhova Machitashuli ambobs rom Gurjanis municipalitetis kulturisa da sotsialuri samsakhuris uprose mas sotsialuri dakhmarebis shetsqvetitats daemokra საუმას პინძდი მერე შემომთავაზე სამუშაო დიაკრის შედეგად შეკულება უნდა გაწყდეს აი მოჯახთან ჩვენ ცხოვრების შესახებ და მომსახურეობა ყებას ეს ვინაიდან მე ვარ ქართული ოცნების აქტივისტი, ამიტომ ჩემზე განახორციელეს ზეწოლა და უბძანეს ამ ხალხს, რომ შეწყვიტონ ჩემთან ხელშეკრულება, სამუშაო ხელშეკრულება. ეს არის ჩემი ერთადერთი საარსებო წყარო. Მარნეულში სოფელ შულავერის მოსახლეობა სასმელი წყლის პრობლემის გადაჭრას მოითხოვს. ეგრეთ წოდებულ მარეთის უბნის მცხოვრებლები ამბობენ, რომ დაზიანებული საკანალიზაციო სისტემა ანტისანიტარიის მიზეზიც ხდება. ადგილობრივებმა საკუთარი პრობლემები უკვე გააცნეს კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერ ზვია ძიძიგურს, რომელიც შულავერში ჩავიდა. შეხვედრის დროს საუბარი სასოფლო სამეურნეო და საკარმიდამო მიწის ნაკვეთების დაკანონებასაც შეეხო. Ისე არის გასაფორმებელია და საბუთებია გასაკეთებელი. ეს ძალიან დიდი ხნის პრობლემებია, ერთი სიტყვით 15 წლის პრობლემებია ეს ყველაფერი. 2 კილომეტრის მანძილიდან კვირაში ერთხელ მოაქვს წყალი და იმითი ცხოვრობენ აქ. ასე ცხოვრობს ეს სოფელი. ამასთან ერთად კანალიზაცია მოშლილია, იქ საკარმიდამო მიწების პრობლემაა. საერთოდ, რა ვიცი, აი რაც ეკუთვნის ადამიანს, რომ კონდეს აქ ყველა პრობლემა რაც შეიძლება ჩამოითვალოს, ყველა პრობლემა არის ამ სოფელში. წინასწარ იყვნენ ინფორმირებული, სად ვაპირებდით შეხვედრას ჩვენ და უბრალოდ დაიარეს და დააშინეს მოსახლეობა. სახელმწიფო უსაფრთხოება და ადამიანის უფლებათა დაცვა ამ საკითხებზე გორის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში დამოუკიდებელ ექსპერტთა კლუბის წევრებმა დისკუსია მოაწყვეს. კლუბის წევრების შეფასებით საქართველოში დემოკრატიის თვალსაზრისით ხარვეზები არსებობს. მამუკა არაშიძემ შეხვედრაზე რუსეთში მიმდინარე სამხედრო სწავლება კავკაზ 2012-ზეც ისაუბრა. სერიოზული საფრთხე არის. Amas chadebuli, magram es bevrat ari damokidebuli geopolitikur realobaze, Qarabakhis konfliktis savaravdo ganakhlebaze da gasakutrebit Iranis krizisze. Tu es qualapher mam ai am orma faktorma mchvida chaiara da sakartvelos khelisuflebis pseudoaktivuroba kide ar gamochta, mashin arapheri ar mohteba. Gakhibuli igo sakitkhebi regionaluri politikis regionshi mindinare protsesebits saugeteso, sigi magaliti imisa tu
რა ტიპის საფრთხეები შეიძლება კონდეს ხალხი აღებულ ჩვენს ქვეყანას. Ახლა კი უცხოეთის ახალი ამბები საპრეზიდენტო არჩევნების შედეგის გამოცხადება ეგვიპტეში გაურკვეველი ვადით გადადეს. მიზეზად საარჩევნო კომისია კანდიდატების საჩივრების განხილვას ასახელებს. ამის გამო ტაჰრირის მოედანზე ათასობით უკმაყოფილო ადამიანი შეიკრიბა. მომიტინგეებს ეჭვი აქვთ, რომ კორუფციული გარიგება მოხდა. Არჩევნებში თავს გამარჯვებულად აცხადებს ორივე კანდიდატი, ჰოსნი მუბარაქის მთავრობის წევრი აჰმედ შაფიკი და მუსლიმანი ძმების კანდიდატი მოჰამედ მორსი. ამერიკელი დამკვირვებლები არსებულ დარღვევებზე ალაპარაკდნენ. მონიტორინგის წევრები ამბობენ, რომ სამხედროებმა დემოკრატიული პროცესები დაარღვიეს. Tamam. შედეგები დღეს უნდა გამხდარიყო ცნობილი, მაგრამ არ გამოაცხადეს ეჭვი გვაქვს, რომ არჩევნების გაყალბება შეეცდება. Ისინი ისევე მოიშორებენ არჩეულ პრეზიდენტს, როგორც მოიშორეს პარლამენტი. Სამთავრობო ძალებსა და მეამბოხეთა შორის შეტაკებას სირიაში 66 ადამიანი შეეწირა. ოპოზიციის მტკიცებით ბაშარ ასადის არმიამ ქალაქები დარა ჰ“ამა” და უმა არტილერიიდან დაბომბა. ასეულობით მშვიდობიანი მოქალაქე ნანგრევებში მოხვა. მოსახლეობა ქალაქების დატოვებას ვერ ახერხებს. გახშირებული ძალადობის გამო გაეროს მონიტორინგის მისია სირიაში შეფერხებებით მუშაობს. Ეკონომიკისა და გარემოს დაცვის პრობლემებზე სასაუბროდ ბრაზილიაში მსოფლიო ლიდერები შეიკრიბნენ. რიო-დე-ჟანეიროს სამიტში 193 ქვეყნის დელეგატი მონაწილეობს. Სამიტს არესწრება შეერთებული შტატების პრეზიდენტი. შეხვედრაზე 25 წუთიანი სიტყვით უკვე გამოვიდა ირანის პრეზიდენტი აჰმადინეჯადი, რომელმაც რელიგიურ თემებზე ისაუბრა და მსოფლიო ლიდერები გააკრიტიკა. სამიტის პარალელურად რიოს ქუჩებში 50,000-ზე მეტი დემონსტრანტი გამოვიდა. მომიტინგეები უმუშევრობას, გარემოს დაბინძურებასა და ბრაზილიაში ტყეების გაჩეხვას აპროტესტებენ. როდესაც ეს სამიტი იმართება, მთელ ბრაზილიაში ბუნება ნადგურდება. ჩვენი მიზანი მწვანე გარემოს დაცვა და ალტერნატიური ენერგიის გამოყენებაა. Მასშტაბური აქციები მოეწყო ესპანეთში. საპროტესტო მარში ერთდროულად 58 ქალაქში ჩატარდა. მადრიდის ცენტრში 30,000-მდე ადამიანი შეიკრიბა. მომიტინგეები ხელისუფლების საფინანსო პოლიტიკას აპროტესტებდნენ, რაც კრიზისის გამო ახალი ბიუჯეტის დამტკიცებას გულისხმობს. მოსახლეობის ნაწილში შეაქვს, რომ ესპანეთში საბერძნეთის მსგავსი სცენარი განმეორდება. ჩინეთში მაშველებმა თვითმკვლელობის მცდელობა აღკვეთეს. ახალგაზრდა მამაკაცი საცხოვრებელი კორპუსის მეხუთე სართულიდან გადმოხტომას აპირებდა, თუმცა მაშველებმა ის თოკის საშუალებით გააჩერეს. ახალგაზრდა მამაკაცი პოლიციის შენობაში გადაიყვანეს. მისი თქმით, თავის მოკვლა ოჯახში არსებული პრობლემების გამო სცადა. და გამოშვების ბოლოს ფრანგული კვირეული სიმონ ჯანაშია სახელობის ისტორიის მუზეუმში თბილისში საფრანგეთიდან ხელოვანები და სპეციალისტები ჩამოვიდნენ კვირეულის პირველ დღეს. სამეცნიერო კონფერენცია გაიმართება. მოეწყობა ასევე ფრანგი ფოტოგრაფის პიერ ჟან მუჟენის ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა. დღევანდელი ღონისძიებები ფრანგი ხელოვანების მიერ მომზადებული გალა ვახშმით დასრულდება. ეს არის პირველი ფრანგული კვირეული კავკასიაში, რომელიც მოიცავს ბიზნეს, კულინარიასა და კულტურას. ინიციატორები არიან საქართველოს ეკონომიკის სამინისტრო, ფრანგული სამრეწველო სავაჭრო პალატა, საფრანგეთის საელჩო, თბილისის მერია და ასევე Invest in Georgia ინვესტიციო სააგენტო. ხვალ კონსერვატორიაში საქართველოში პირველად იმღერებს საფრანგეთში მოღვაწე ქართველი მომღერალი მარიამ გეგეჭკორი. გაიხსნება ფრანგი ფოტოგრაფის გამოფენა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ამ ორი ქვეყნის ურთიერთობაში. ფრანგული კულტურის კვირეული წელს პირველად იმართება საქართველოში. კვირეულის ფარგლებში ბევრი საინტერესო ღონისძიება გაიმართება. ჩავატარებ ტრენინგებს ტურიზმის სფეროში და ვაჩვენებ ფილმს ტურიზმის შესახებ. აგრეთვე იქნება ტრენინგები კულინარებისთვის. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. დაგვაულდეთ ერთმანეთს 35 საათზე ხვდებით.